რა. გუშინ ძმანო და დანო მოვნათლე აქ ერთი კაცი ამერიკელი და ვერ დაიჯერებთ ვინ. NDI-ს დირექტორი ლუის ნავარო. მოვნათლე და დავარქვი დავითი. ეხლა რა არის მნიშვნელოვანი, რატომ მინდოდა ეს მეთქვა? რატომ მინდოდა მეთქვა? ბატონ ლუის დავითს უკვე მე უთხარი, რატომ გინდა მართლმადიდებლობა რომ მიიღო? მან მითხრა ესეთი რამ. იცოდეს ეს ემიგრანტებმა. იციან, მაგრამ მაინც კიდე კარგად იცოდნენ. ემიგრანტებმა იცოდნენ და ყველა. ლუის ნავარომ მითხრა, მეო მსოფლიო მაქვს მოვლილიო, ასეთი ასეთი სიყვარული არსად არ მინახია. როგორიც საქართველოშია. და სულ ფიქრობდიო, ხო, მეორეო, მეო პერუდან ვარ წარმოშობით და ძალიან გავს ის ჩემი სამშობლო, თქვენ სამშობლოსო და მესამეო, უბრალოდ ეს ამ ორს ეფუძნება, დასკვნა გამოვიტანეო. რატოა ეს ხალხი ასეთი კარგი? იმიტომ ალბათ იდეოლოგია რაც არის ამ ხალხისო, ის იქნება ალბათ ის იდეოლოგია ჭეშმარიტო და იმ იდეოლოგიით იკვებება ეს ხალხი და იმიტომაა კაიო. აქედან დავასკვენი, რომ მართლმადიდებლობა უნდა მომეღო ძმაო და. ასე რომ აი კაცმა რა თქვა და ხო, რაც მთავარია, რა თქვა კაცო, მეო რო გარდავიცვლებიო, დაბარებული მაქვს, რომ საქართველოში დამასაფლავებიო. აა ძმანო და დანო და ემიგრანტები კიდე რას ფიქრობენ? მე მესმის ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეხა ზოგი მატერიალურ აბა რა ეხა იქ კარგად არიან და აქ ხო ალბათ კათოლიკური. ის ან უფრო კათოლიკური ესპანური წარმოშობისაა. თან შეიძლება ბასკური წარმოშობის. და ძმანო და დანო, მოკლედ აი ეს მინდოდა რომ ჩამერთო და კაი რამე იყოს.